რავი, და იმ დროს რა ფოტო ვნახე. ის იყო. რა ქვია? თუ შენი, როგორ დამენძრა შე ჩემა რა. აი, რა გასაკვირია რომ წავაგე შე, იმას ვერ ვიხსენებ ახლა. რას? ჩემი კარგი მოტყა. ჩემ ერთ-ერთ საყვარელი მწერლის გვარს ვერ ვიხსენებ შე ჩემ. ამერიკელი მწერალი, თან პოეტიც რო იყო. ჩემი ფოსტავისის ძე არის. ბუკოვსკი, ხო. ის ნახე რა ქვია, ფოტო ვნახე, გოგოსთან ერთად მოდიოდა. სხვა შორის ნორმალური გოგო იყო, რაც ბუკოვსკისგან გასაკვირია. ბუკოვსკი გოგოსთან ერთად მოდიოდა ჰამბურგის ქუჩებში რა, ფოტო იყო 1972 წელია თუ რაღაც რა, ვიკაიფე რომ 54 წელია გასული მაგ ფოტოს გადაღებიდან და მოდიოდა ბუკოვს ფოტო იყო, ბუკოვსკი მოდიოდა გოგოსთან ერთად და აქ დიდი ბოძი იყო და ბოძზე იყო გაკრული ისა, რა ქვია. რა ქვია მაგას კაცო, ბოძებზე ასაკრავენ. რეკლამებს, სტიკერებს. ხო რა, რეკლამა რა, რომ ბუკოვსკის საღამო არისო, ერთის ბუკოვსკის საღამო. შენ რომელი ხარ? ისა მამუკა, ლევანი ისა. არა, სტიკერი არ ქვია მაგას, რა ქვია, რეკლამა კი არა, რა ქვია. პოსტერი, ხო, აფიშა. რაზე აკრავენ? რაზე აკრავენ? აფიშა. რაზე აკრავენ შენ ჩემ, აი ის რა, რაზეც აკრავენ? ბოძი. ხო იცი თითიანი ვიქნები. ის რო არის, ჭიკარტი კი არა და წებო. ხო და აფიშა იყო გაკრული ბუკოვსკის ერთი საღამო ჰამბურგშიო თუ რაღაც და მოდიოდა გოგოსთან ერთად რა. ეს იმიტომ აღნიშნავ რომ ბუკოვსკის ქალებით უკავს ნანახი ფოტოებში, ჩემი კაი. ბუკოვსკი ჯობიაში ჩემ. ბუკოვსკი უფრო კაი მოსატყნავი. სკიბიდი გვწერს ჯანმრთელობაო, 10 ლარიანი დონაცია. მინდა დააცემინა? არა, ზოგადად. აუ ხო. ეს დაბერდა შენ შემო. რომელმა დააცემინეთ? რომელი ხარ შენ? შენ გაწივდები ჩაიცვი რა. ფულს ისთვის ვაგრავებთ, კაცო, მაგრამ ვიფიქრე იგები მომეჯვირაძემ დააცემინა და ამან ჯანმრთელობა უპირტესლად იქნებოდა. კაი. ბელბოსკე ეს როგორ წააგეო შენ? ეს რომ მე მექნა ეხა, რა, ვაკო, მე რომ მექნა ეხა ეს რომ მეთქვა, ხო წარმოგიდგენ, გამოხტებოდა იმიდან. რიცი შენ? 2 წუთის წინ. 8 ლარიანი დონაციით გვწერს ასეთი იუზერი ქალი მინდა. ტატო, შენასაკში ნაშობა ისევ ჩითავს? ჩემი კარგი მოტყა, რა ხდება? ანუ რა ვიცი, რა ასაკი მაქვს ეგეთი რომ? ჩემ ასაკში ჩითავს თუ ჩითავს რა უნდა გეტყვი. მას ლაპარაკ. მაგრამ ეს არის ასაკი, სადაც მიგიწვდება ხელი, ანუ ზედ-ქვედა ასაკზეც უფრო და ზედა ასაკზეც ხო, ანუ ეგ ყოველთვის ეგრეა შე ჩემო. ყოველთვის ეგრენაირად არის შე ჩემო. 18 წლის რო ხარ, 5 წლის რო ხარ. ჰა? 18 წლის რო ხარ ქვედა ასაკზე არ მიგწვდება. აი ეს მაინც მაგას არ გულისხმობდი. 18 წელი ძალიან ცუდი ასაკი თქვი. ცოტა იყო. კაი, მოდი ესე 10 წლით დაბლაც მიგიწვდება ხელი, 10 წლით მაღლა რა, ანუ. ხო, ეგრე 35-ც ეგრეა რა. ხო და კაი ესეთი, კაი ესეთი. 30-ც ეგრეა. ხო, თქო და მაგას გეუნები. ესე ყველა ასაკი 20. ესე ყველა ასაკი არ ყოფილა, ხო? არა, ხო. 28-ც ეგრეა. გააღზნებული დონაციაო, მართალია. 8 ლარიანი დონაცია. ბებერი ხარისხებით ხლავსო. 8 ლარიანი დონაცია მარიამ ივა გვწერს, ბიჭებო, უფრო ტატო, ნატას მიულოცეთ დაბადების დღე, უნგრეთშია და გაუხარდებაო. უფრო ტატო რატოო? ანუ ორივე მიულოცო, მაგრამ შენ მე უფრო აკინებული უნდა ვიყო. ნატა! გილოცავთ დაბადების დღეს. გილოცავთ ტატა, გილოცავთ. 20 ლარიანი დონაცია გვაქვს. უცნობისგან და არაფერი არ წერია. ლიკ მაიას იუზერი. რა ხდება? დაღამდა და ხალხმა ხელი ჩააცურა თუ რა არის შე ჩემო? ლიკ მაია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ლიკ მაიას გვწერს კალა არბელოაზე რო ცუდად. კალა არბელოაზე რო ცუდად საუბრობდი, ნანობ ახლა. არბელოა გვწერს ალბათ. ცხოვრებაში მეტი სანანებელი არ გქონდეს რა ვიდა. თუ ჩემპიონთა ლიგას მოიგებს არბელოა, ვინანებ მერე ალბათ რაც თქვი. 8 ლარიანი დონაციით გვწერს ტარანტინო. კაც სოკო თუ ევასება და ფუთ ფეტიში აქვს, ფეხის სოკო გაუსწორდება? ფეხის სოკო ენაზე შეიძლება გადაგივიდეს? არის ეგეთი შემთხვევა. თუ არის ტარანტინოს ექნება უეჭველი რამე. დაიძინეთ ბავშვებო, დაიძინეთ. ენის სოკო არის? თუ სოკო სოკო ყველაფერს. ყველგან შეიძლება გაჩნდეს როგორც ის, მაგრამ ფეხი არის ყველაზე მარტივად. ხო და მე მგონი იქ სხვა არის რა. პროჩის სოკო არ გამიგია. ხის და ფეხის გამიგია, მაგრამ პროჩი რო სოკო რა მაგარია. როგორი უნდა იყოს პროჭის სოკოს, ვიცი, ანუ რა უნდა ხდებოდეს? დელიკატესი უნდა იყოს პროჭის სოკო. ხო. გადაიღეთ, პროჭის სოკო მოდის. მიხეილ ბალიაშვილისგან ძალიან კარგები ხართ, გულები კარგი საქმისთვის. კობახა წავიდა დაგვტოვა. 8 ლარიანი დონაციით ალპებში გვწერს გაქაჩა ორი კვირა და 1 საათი ვერ გაქაჩა აქ შეჩემა. 8 ლარიანი დონაციით გვწერენ ვიკიპედიის გვერდები, ტატო არ მოგენატრეთ, გელოდებით, განსაკუთრებით ფეხბურთის გუნდების გვერდებიო. აგერ შესული ვარ ბრაზილიის ნაკრებში, თუ ნოგონიათ რა. აი ჰა. აი კალას გადაპარსული თავი შემოგვეხმიანა მეგობრებო. 20 ლარიანი დონაცია. PS ტატო გული არ გაიტეხო, გოუთი ხარო. სტოპილოქსმა დაგვიდონატა სხვათა შორის აპოტი ტატო. რაღაც უნდა ვაჩვენე. ეს უნდა ვიჩვენებინა. წყლება უკენ. წანადანძრეულია გეუნი. სტოპილოქსმა სხვათა შორის ორშაბათობა რო დავიწყეთ, წინ რომ მიკროფონი გვიდეს, ეგ პენისი რო იყო დიდი, ხო. დიდი პენისი რო იყო, ეგ არის ჩემი პირველი საკმაოდ დიდი ფული გადავიხადე მაგ მიკროფონში. სანდრო როზის ესე წამბილად. კი. ესე როზის წინ რო აქვს. შემდეგი დონაცია. პროსტიტუციის მსხვერპლი გვწერს 20 ლარიანი დონაციით. ტატო Pink Floyd-ის კლიპში სესილია თაყაიშვილი დამუღამებული ყავს. ტატოს ეგეთ რაღაცებს ნუ ეუბნებით, ხე გეხვეწებით რა. სახელი იყო ძალიან კაი იმასა და დონაციას შორის. ეგ სხვათა შორის ძალიან მოლარული და ცნობილი ის არის, რა ქვია. ფაქტი თუ ფაქტად, მაგრამ მე მგონი რამდენიც მახსოვს, ეხლა შეიძლება შემეშალოს და ამერიოს, მაგრამ ბავშვობაში არა, მაგრამ მე ცოტა დიდი ვიყავი უკვე რო გავიგე ეგ ამბავი და რო გადავამოწმე, რამდენადაც მახსოვს არა სესილია თაყაიშვილი, ანუ პროსტო ვიღაც ბებერი ქალია. მერე? როგორ არ არის შეჩი? სესილია თაყაიშვილია, მართლა? ხო და ანუ აი არ მახსოვს რომელი იყო, ნიტო არ არის თუ არის? არის უეჭველი. ხო? კი. მე მახსოვდა რომ თითქოს არ იყო. არა, არ შეიძლება იყო. შემეშალო ახლა. ონეს მანის კლიპი არ როგორ არის, იცით, როგორც მახსოვს. რატო გაიხედეთ? მათ სად ერწამით რა? თუ რა მნიშვნელოვან რაღაცას ლაპარაკობთ. მანის კლიპი და მთლიანად Dark Side of the Moon-ის კლიპი როგორც ეგეთი. არის ფილმივითაა რა, აი ვოლი ხო ფილმია. ვოლი. ხო. ხო, ფილმია და ესეც არის გადაღებული ფილმივით Dark Side of the Moon-ი რა. რომ ამათი როგორც ვიცი, ამათი გადაღებულია. და ხო იქ ფაქტად მახსოვდა რომ ოღონდ არ მახსოვდა ზუსტად ეგ იყო თუ არ იყო. რამდენიმე ვერსია არსებობს მაგისი. რა არის ისი? სესილია როგორ მოხვდა Pink Floyd-ის კლიპში. ვითარი მე ერთი მაინც თუ იცი. ერთი არის რომ ასაუკეთესო მსახიობს შეიყვანესო და იქ ნახეს მისი სახეო და მოეწონათ და ამიტომ ჩასვეს კლიპშიო. ერთი ეს ვიცი. ლუის ფიგუ გწერს 10 ლარიანი დონაციით, ტატო მაპატიე რეალში გადასვლა, მაგდის დერბიში შენკენ ვიყავი მესამე და სამართალ იო ალბათ. ლუ გწერს და მესი მაგარია გწერს. გთხოვთ გავამხნევოთ თაზო ბატონი დავითისა და იურის თანაგუნდელი, რომელსაც საუკეთესოდ არ მიიჩნევენ სავარაუდოდ. თაზო ძალიან დაიჩაგრა. რატო გაგვიტრაკეთ? თქვენი მინი ფეხბურთის გუნდით რატო შეგვეცით? იური თაზო და დათო ბატონი დავით. ის ჯერ გოუთი იყო ერთი ყველა დროის საუკეთესო, მერე დათო გავამხნევთო და ვინ ახართ თქვენ ბიჭოდო? ერეკლე გვწერს 20 ლარიანი დონაციით. არაფერს და 20 ლარს ადონატებს. და დავთვალოთ სტატისტიკა. ახ თუ რა ბუჟური. ერეკლებს წერს ხო და მე მგონა რაღაც ეწერა და არაფერი არ ეწერა. ინტონაციით ერეკლებს წერს არაფერს. ცარიელი ფურცელი გამოაგზავნოთ, თქვენ ჩაწერეთ რა. 20 ლაით რაც გეტის იყიდეთ. ოი დედა. ლიქსაბა წერს ინტონაციით. ლივერპულის დედას შესცა მთელმა ამერიკამ და ტატოს მარჯვენამ. ვიყორხართ ბიჭებო. ჩემი კაი. ძალიან სწრაფად ეს რო არის that escalated quickly-ო შეჭება. ჩემი კარგი დენის სუარესი გვწერს რო არ არის ინდონეზიით. შენზე რავი გადმოვიდეს ეხლა. თუ მოიგითხოთ ჩემი მეგობრები მუნირელ ჰადადი და პაკო ალკასერიო. ვა, ბრავო, გრძელდება დონაციები. ვაი დედა. ტედი გვწერს თუ გამოიცნობ ძველ ქართულ ფილმს, სადაც ცნობილი ქართველი მსახიობი ამბობს ყლეს. ამბობს რას? აა, მე მგონი დაჭერილი იპოლიტე ხვიჩია. იპოლიტე ხვიჩია რო ეუბნება, ტახე ვითახა რო ის რო ეუბნება და ხო, მე მგონი იპოლიტე ხვიჩია ამბობს რა ბექგრაუნდი. ხიარულ რომანში. ხო, შეყლეო თუ რაღაცა ისმის ბექზე. კი. იპოლიტე ხვიჩიასგან, ეგრე მახსოვს. იპოლიტე კი, ხიარულ რომანში რო ჩავა იქ. მე მგონი. თავისი შვილის ქორწილში. რამხელა რაღაცას ეუბნება. ტახე ხო, ეგ არის. ხო, ესა ვითახა რო თუ რაღაც. ხო. აუცნაურია მაგ პერიოდის ხალხისგან, მაგ პერიოდის ადამიანებისგან გინების გაგონება, იმიტომ რომ ისეთი ის იყო რა. ოფიციალური ლაპარაკი. ყველაფერი ოფიციალური იყო ფილმებშიც და იმაშიც, რა ქვია, ტელევიზიაშიც. ოპ, ესე რომ ლაპარაკობდნენ, ნუ ვერ იფიქრებ თითქოს ამ დროს ეგენი ჩვეულებად ლაპარაკობდნენ, ზუსტად ისევე იგინებოდნენ, როგორც ზუსტად შეიძლება სიტყვებს და არა, მაგრამ უწმაწურ სიტყვებს ეგენც ხმარობდნენ, არც ისეც ვიღაცა მარიანი დაადონატა? ჰა? კი, ვინო ნისო. 8 ლარია მინიმუმი და 8 ლარიანი როგორ დამატა? ამე გატეხა ისა, მატრიცა? მერე ვაყო. ვინო ნისო 1 ლარიანი დონაციით წარმატებული სტრიმიო. დავამთავრეთ უკვე ამისა. ეხა დაიწყო ყურება ეტყო. ჯერჯერობით კი ბატონო. ბიჭო, არ ვიცი ლარი. ლარიანი როგორ დაადონატა არ ვიცი, იმიტომ რომ არ დონატ. მართლა იყო ლარიანი? ხო, გავიდა. კი, რავი, წერია. 4044 ლარი 166 დონაცია. ვაჰ, ბიჭო რა მაგარია ჩი. კახას ბიჭი გვწერს, რომ კაპიტან არმენიას მიულოცეთ დაბადების დღეო. კაპიტან არმენიას? კი ბატონო. კაპიტან არმენიას ულოცავთ დაბადების დღეს. ულოცავთ. სომხურად არ ვიცი როგორ არის ოღონდ. როგორ არის მილოცვა? გილოცავთ როგორ არის სომხურად? არ ვიცი. Поздравляю. Поздравляю. აიც როგორაა მართლა? ჩემი ეს კაცი არ შემიძლია ღამის 3 საათზე რატომ უნდება? მაიცა. რა მილოცოთ დაბადების დღე თუ რა? მეგობრებო, ჩემი ცუდად ყოფნის მიზეზი, ხო კარგი ამოსახსნელი, ძალიან მარტივი ამოსახსნელი არ არის იმ დღეს. აუ, მახარას ის ყავდა, მსახიობ მახარა ყავდა, სტუმრად და ესენი ლაპარაკობდნენ. ძალიან კარგად ხვდებითო, ბევრმა დაწერა კალას რა ჭირსო შეჩემო. აჰა. რატომ მახარებმა გაგაგიჟეს? არა, ნუ პროსტა, ნუ ყველაზე ისე მომიბეს, რომ აი აბსოლუტურად არასაინტერესო ისეთ სისულელეზე ლაპარაკობდნენ, რომ აი რავი, რა გითხრა. აჰა? სად ნახე შეჭრა? მე გულში ჩავწერე და აქ შნორჰავორუმიემ. ეს არის გილოცავ, მაიცა, გილოცავთ როგორი? გილოცავთ. დაბადების დღე იყო? დაბადების დღეს. შნორჰავორ წუნდ. ამოსტვინე რა. და ბოლო დონაცია. ხო, ჩვენ დილის რეჟიმზე ვართ და უკვე უნდა კაპიტან შნორჰავორ წუნდ. ჰა? დილის რეჟიმზე ვართ, გადასული დილის და კაპიტან არმენია იქნება კაპიტან ჰაიასთან, ჰაია თუ ჰაიასთან საქართველო. დამატებით დროა უკვე. რაცისთან არის საქართველო. 93 წუთია. ეხა. კაპიტან ჰაიასთან შნორჰავორცუნდ. უცხო მოყმე გვწერს არაფერიო 10 ლარიან დონაციით და მაიკ ოქსჰიუჯი 10 ლარიან დონაციას გვიგზავნის. როგორ? მაიკ ოქსჰიუჯი. ქართულად უწერია. მაიკ ოქსიუჯი? აჰა. მაიკ ოქსიუჯი? აჰა. რა მოგიწერა მაგან? არაფერი. არაფერი. მაგინ 100 ლარი დაადონატა და რა გინდა? არაფერი. შეგარგოს მო. Lick my balls-ი აღარ წერება? კი, არის ესეთი. კიდე lick my balls-ი არის. უცნობის 10 ლარია. ტატო გიორგი ნინის უთხარით ინსტაგრამიან მესენჯერი შეამოწმოს, ტატო გოუთხარ 8 ლარიანი დონაცია. ნინი შეამოწმა ინსტაგრამი ან მესენჯერი, იწერება ადამიანი ორივეში და. კაი. ეგ არის ხო? კიდე იყო ეხლა ერთი. ერთი იყო და რა ვიცი ანუ ლიქსაბა 8 ლარიანი დონაცია და ძალიან ბევრი აი შენ წერს ლიქსაბა. კაი, გვეყოფა. რაც რა იყო ლიქსაბა? ბიჭო, რა ძალიან ყველაფერი ცუდი სიტყვა წერია და რა ვიცი. რა პანჩი? რა ვიცი, ახლა ეხლა შედი და შევეცი ეს პუტინის გადაუგდეთ პირადშიო, ვინმეს თუ ხელი მიგიწვდებათო. გაგრძელება იყო ისეთი პუტინს გადაუგდეთ პირადში. კი ბატონო. წავიკითხოთ ლიქსაბას დონაცია კიდევ ერთხელ 8 ლარიანი, ყლე ხარ შენ დედა შევეცი ეს პუტინს გადაუგდეთ პირადში, ვინმეს თუ ხელი მიგიწვდებათ. აი ეს იყო ბოლო დონაცია ალბათ. ამ ჯადოსნურ ნოტაზე დავამთავროთ დღევანდელი სტრიმი. ძალიან მიხარია რაც მოხდა დღეს. ხშირად ქართულ კომპანიებს ხელი არ ეწყობათ რომ განათავსონ თავის პროდუქცია დახლებზე. ხო. ასე რომ იმედია ეგეც მოგვარდება. სუსი ეხა სუსი რო შევიდა ეხა ეს ნებს აწყობს თავებს. გადალაგება მინდის ეხა რო შეხოთ თავაკეთებს სხვადასხვანაირად დაგვხვდება. დილოლი იქნება იქით. ორბიტი აქეთ. კაი. ყველაფერს თავი დავანებოთ, უღრმეს მადლობა რომ ხართ და უღრმეს მადლობა რომ ესეთი კარგები ხართ პირველ რიგში, თორე ცხოვრებით და ყოფნით ბევრი ადამიანია და თქვენ კარგები ხართ. ბოლო ჯერ თქვათ, ბოლო მონაცემებით იყო 182 დონაცია. 182 დონაცია და 4340 ლარი შეგროვდა. გენაცვალეთ. უღრმესი მადლობა. კარგად და მადლობა. აბა, ტატო. შემდეგ ორშაბათამდე და გემშვიდობები. მე შენ მნახველი არ ვარ ეს ყვით. მიყვარხართ კოცნით. კი, გეხვევით და კოცნით ვალას. გენაცვალეთ. ჯიგრები ხართ. და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმ ადამიანის სახელითაც, ვისაც დღეს დაეხმარეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თითოეული ლარი მართლაც.